მოგესალმებით ჩემო ერთგულო მოყარულება ეს არის მათე გეიმერი ჩემ მეგობართან ერთად სანდრიკასთან ერთად. შენ რაღაცნაირი ინგლისური მოაშორე, უნდა სწავლა ინგლისური შვილო. და იყავი. მე ამას ვიყიდი. მე არ აქვს ვიყიდულობთ. მაუ. კაუ. ვიყიდე თუ ატომღაც არ ვიყიდულობთ. მაქ 800 ღირს და მე კიდე 1000 მაქ. 1100 რაღაცა. აუ ამას დავიყენებ რა მე ვასრულებდა. გავიდა შოპიდან. ო. ატომღაც და მე ვასა. ყველაზე ბევრს აკალებს დემეიჯს. ჩვენ ეს ძალიან მოგწონთ, აი ძალიან დროს გამაგრდა. კი არა, გიშდები. უუ! არ ვიცი ასე არა ვარ ვაფშე. ვაფშე გიგანტია, უჩინარი გიგანტი. ვახშენი ვესვრი, მომკლა, კინაღა. მე ვესვრი, სული გიგანტია. ვახიმე, თავში დამახტა. უუ, რა მაგრამ მივდივარ, არ მოვკვდი ჯერ 2 საათია და დავარდი. მაგრამ არ მოვკვდი. რა ხდება, სახში ვარ, შეგნდება. დაგიბრუნდებით ახლავე რაღაცა უნდა ვქნა. მოკლედ დაგიბრუნდით. მარა მოიღო. კაი, მოკლედ. გადახარ ბიჭო. გადახი, არ ვიცი როცა ბიჭო ხარ. ბიჭო. ჩემთვისაც ძმა ხარ, ძმაო. ეც ენი კარგი ძველეს ბურგერი ძმაო, ბურგერია ტონის. არა, ჩემი ძმა არის და ცუცს ნუ ამბობ ძმაო, თორე ჩემი ძმა არის და აბა რა იქნება. პირველად ნიკა და ჩემი ძმა არის და როგორ ვერ გავიცნობდი პირველად ნიკას, როცა ერთად დავიბადეთ. ჩიჭკიანოს. ნუ ეგრევე როცა დავიბადეთ. აუ შენ, ვიყავი 5 წლის. არა, 5 არა, 5 არა, მე ნაკლები. 2 წლის, 1 წლის. არა, 5 თვის. ის ბიჭო 1 თვეში ეგერევე. რა ვიცით მარჩ. დაიმიტო. ვიცი. უესული, მაგრამ არ ყვდება. Subscribe და like it. თუ არ მოგეწონათ, არა ლაიქს მიეცით. მაგრამ მე ის მეტყინება ძალიან. რომ ძალიან ბევრს წვალობთ მე და სანდრო ხა. მე მანდა მოვდივარ და რატომღაც კორპუსიდან გადამაგდო. იმიტომ რომ გიგანტი გესხმის თავს. მარი. ვა მეტეორიტები واردება. მარი. ოი მე ინგრევა. მარი.
გიგანტი ვი. მოი მე. ჰა. დავთი. მოი მე, ეს გიგანტი, ეს არის ღმერთი გიგანტი. არ გამოხვიდე. Ochtuči da mám tauret. Ra? Ara, ara, ochtuči, ara, čer chutí tu ti, jaká sule. Mau, mám ten ime teori ti varde, ba. Tvalti na mi petkda. Ва, аყიდა და შენი корпуსი რა. Და გიგანტი და გადავარდა სადღაც ამერიკაში. Კარგი, ამას. ოიმე ჰარში დავადე და მომყარე. აფრინდა ბიჭო გიგანტი და ფრინდა. გიშველი, გიშველი. ისე იმ ბარაკში მივდივარ. კლავ, კლავ, უკან ვარ. მეგობარო, შენ ასე ვარ. ოიმე, დაეთყლება? რამდენი პული გვაქვს? ბავშვიც უყვიათ. იმ ბარაკში გაგაგვესაქმება. აა, ბიჭო, რატო დაეთყლება ეს გიგანტი? ხუთი ლეველი. უუ! ჯერ ვერ მივეჭვიე. მე მეხუთე. აუ რა არის ბიჭო და აიწონა დაიწონია ხან აიწონა დაიწონია დაიწონა ხან დავარდება ხან ადგება ხან დავარდება ხან ადგება ო ჩვენ პატარები არა ვართ ვართ პატარები მე ვარ 8 წლის ისი ის არის 8 წლის მე 8 წლის ხო, კაი, რუის ხვდებით ძალიან მალე. ძალიან მალე ხვდებით, თითქმის. მეც ეგრე ზუსტად. მეც ეგრე ერთი თვე თუ ორი თვე. აღარ მახსოვს. ვაში იგრევე მექნება მე დაბადების დღე. აი ამი დაგემშვიდობებით. ჩაო, ჩაო. კიდე გადავიღებ.